Telecompania Metri Arhi jurnalist Nodar Chachuaze განხორციელებული მუქარისა და ზეწოლის ფაქტის გამოძიების მოთხოვნით სამართალ დამცველ ორგანოებს მიმართავს. Ამის შესახებ ტელეკომპანიის გენერალურმა დირექტორმა კახა ბექაურმა განაცხადა. Მისი ერთმით Მეცხრე არხმა უკვე მიმართა იმ საერთაშორისო და არასამთავრობო ორგანიზაციებს, რომლებიც ჟურნალისტების უფლებების დაცვაზე მუშაობენ. Televizia apirebs kanonis parglebshi reagirebas. Pirveli is rom chven shevitant prokuraturashi sarchels sisqis samartlis sakmis aghzvraze am sakitvtan dakavshirebit. Meore chven gavasajaroet es fakti, anu is rom davitsva chven chveni tavi da chveni tanamshnomebi pirvel rikshi gavkhadet es fakti mqisierat sajaro. Ჩვენ მთელ ამ პროცესს მივადევნებთ თვალყურს ამ საქმის გამოძიებას, გამჭვირვალედ ჩვენ აუცილებლად მივმართავთ ყველა ორგანიზაციას, რომელიც დაკავებულია მედია საკითხებით, რომელიც მუშაობს მედიის ჟურნალისტების ზეწოლაზე, მედიის შეზღუდვაზე და ასე შემდეგ, ხელშეშლაზე და ასე შემდეგ, რომ დაინტერესდნენ ამ საკითხით, ჩაერთონ ამ პროცესში, რომ ეს ფაქტი, ამ ფაქტის გამოძიება მივიყვანოთ ბოლომდე.